მიულოცე მან ყველას. ჯერ სახში და მე ვნახოთ. ჯერ სახში და მე ვნახოთ. ჯერ სახში და მე ვნახოთ. სოციალურ ქსელში პოპულარობა მარტივია. უნდა იცოდე რაზე გაამახვილა ყურადღება. საინტერესო ამბები საცოცხლში ხდება. მართალია, ჩემ მამზემ. შეიძლება იმით გახდე პოპულარული, რომ უბრალოდ იკითხო რა გიხდება. შეიძლება გახდე პოპულარული და მაინც არავინ გიცნობს. თავარია ყოველდღე ახალი რამე დატო. გამოხატე ისე როგორც გინდა. იმღერე ის რაც შენ გინდა. იხუმრე რაზეც გინდა, ოღონდ 31 დეკემბერს ყველას ნუეთყვი მომავალ წლამდე გემშვიდობებიო. გაეცანი სამყაროს ახალი smartphone-ით. შეიძინე Huawei-ის ტელეფონების საუკეთესო პირობებით, Geocell-ის მაღაზიებში და მიიღე საახალწლო საჩუქრები.